Eu. უნდა დაფიქრდე, აბა რა, უნდა დაფიქრდე შედეგებზე. ცუდის დროსაც და კარგის დროსაც უნდა დაფიქრდეთ შედეგზე. შედეგზე. ეხა მაგალითად, აი მაგალითად, მე ვიღაცის ველოსიპედი მომეწონა. და ეხა მე რა კარგია, წავართ მე და ვიკატავ. მე აი თვითონ ამ კატაობაზე რო დაფიქრდე. რა კარგია, ეხა ხანი გავიკატავ, ხანაკეთ, ხანაკეთ. მაგრამ მე შედეგზე არ ფიქრობ. არადა შედეგზე რო დაფიქრებულიყავ, მე კი ვიკატავ, მაგრამ ეს ბავშვი როგორ ინერვიულებს მერე, როგორ ეწკინება, გული ეტკინება, განა იმიტომ რომ 1-2 საათი ველოსიპედი არ ყავდა. აი მე რო მეგობრობ მასთან და მე რო ესე ცუდად მოვეკეც, გული როგორ ეტკინება, ხო? ან მაგალითად აი თუ რაიმე საქმეა, ცოტა სართულო გასაკეთებელი ძნელი, ბავშვი მე ვყავს ველოსიპედი და მინდა რომ ვიკატავ და მაგრამ მე თუ და არ მინდა რომ სხვა სხვა თხოვ. იმიტომ რომ რაღაცნაირად ეხლა მინდა რომ მე ვიკატავ, მაგრამ შედეგზე თუ დაფიქრდები რომ სხვას თუ ვათხოვებ, როგორ გაიხარებს? როგორ გაიხარებს? ან როგორი მადლიერი იქნება? ხო და სულშენია და რო ვათხოვებ ეს სიხარული რომ მოვა, აი ამაზე თუ იფიქრებ, მაშინ ადვილად გააკეთებ საქმეს. თუ ამ საქმის სირთულეს დაუწყებ, ყურებას რომ აი მე ხა 2 საათი რა გაძლებს ველოსიპედის გარეშე, მაშინ ვერ ათხოვებ. მაგრამ თუ იფიქრებ რომ აი 2 საათი ის ბავშვი გახარებული უნდა იყოს, მე რო ათხოვებ, აი გააკეთებ.